მარნეულის ტელევიზიამ ოკუპაციის დღესთან დაკავშირებით საკუთარი ფილმის ჩვენება გამართა. მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრში დიდ ეკრანზე მარნეული ტვის მიერ შექმნილი ფილმის 1917-2017 ასი წელი რუსეთის რევოლუციიდან ბოლო ოთხი სერიის ჩვენება მოეწყო. 25 თებერვალია და ოკუპაციის დღეა. ჩემი წარმოდგენა ამ დღესთან, ანუ ძალიან კარგი იყო, ფილმიც საინტერესო იყო. და რა ვი, ალბათ ბევრს საინტერესებდა, ანუ ბევრმა გაიგო სხვადასხვა ახალი რამ. ბევრმა არ იცოდა შეიძლება და ანუ საინტერესო იყო, ბავშვებს დაინტერესა და მოусმინათ ფილმის მეშვეობით გაიგეს უამრავი საინტერესო ახალი რაღაც საქართველოსზე. მოსწავლე ახალგაზრდებმა ფილმის მეშვეობით დეტალურად შეიტყვეს ქვეყნის ისტორიის კონკრეტული პერიპეტიები, თუ როგორ განახორციელა საბჭოთა რუსეთმა საქართველოს ანექსია 1921 წელს და რა შედეგები მოყვა ამას. ფილმში დღევანდელი დღის ანალიზიც იყო ასახული. პროექტი ძალიან მომეწონა. ამ ისტორიული ფილმების მეშვეობით მოსწავლეებმა უფრო კარგად და მსხლად გაიგეს საქართველოს ისტორია. ბავშვების გარდა ჩვენ ძალიან მოგვეწონა. ფილმის ჩვენება იმითაც კარგი იყო, რომ ეს ფილმები აზერბაიჯანულ ენაზე იყო ნათარგმნი. ჩვენ და ბავშვებმა უფრო კარგად და მარტივად გავიგეთ საქართველო, თუ რა გზა გაია, რომ ჩვენი ქვეყანა აქამდე მოვიდა. ფილმიდან ჩანდა, რომ ეს იყო რთული გზა თავისუფლებისთვის. ეს იყო ჩვენთვის გაკვეთილების ვრცელი ვერსია. ფილმის ჩვენება ქართულ და აზერბაიჯანულ ენებზე შედგა. სრული ფილმი 8 სერიას მოიცავს, რომელიც 1768 წლების ისტორიული რეალობიდან იწყება. ოკუპაციის დღესთან დაკავშირებით მარნეულის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრში პავილიონი მოეწყო.